ნაციონალური მოძრაობის მიერ გუშინ გამართულ აქციას შეფასებები მოჰყვა. ოპოზიციის ნაწილი, რომელიც პროტესტს შეუერთდა, მიიჩნევს, რომ 9 აპრილს გამართული დემონსტრაცია შედგა და რუსთაველის გამზირზე მისული ადამიანების რაოდენობა მათთვის მნიშვნელოვანი არ არის. ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე იმყოფებოდა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი გიორგი ვაშაძე, ასევე საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. აქციაზე ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა განაცხადა, რომ უნდა გაირკვეს, ვინ არის რეალური ოპოზიცია ქვეყანაში. ის ნომინ სამიტინგზე არ მოვიდა ის თვითმარფი ოპოზიცია, ეს არასწორია, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს ეგულისხმა ვინაიდან ძალიან ბევრი პარტია, ნამდვილი ოპოზიციური პარტია გარკვეული მიზეზების გამო არ მოვიდა. თუ ის თუ გინდათ მკითხოთ, რომ არის თუ არა ჩვენს პოლიტიკურ სპექტრში თვითმარფი ოპოზიცია, არის ძალიან ბევრი. პატარა ტესტი იქნება, თუ ვინ არის თვითმარფი ოპოზიცია და თუ ვინ არის ნამდვილი ოპოზიცია. მიმართეთ პრეზიდენტს მოსამართლეებთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ. ვინ დროებით საგამოძიებო კომისიას არ აუწევს ხელს, ის არის თვითმარფია ოპოზიცია. ფიქრობ, რომ ლევან ხაბაიშვილს ალბათ ბევრ შეკითხვებზე აქვს პასუხი გასაცემი საკუთარი ამომრჩევლისთვის, რომელიც მე რასაც ხედავ ძალიან აქტიურად აკრიტიკებს ხელმძღვანელობას პარტიის, იმიტომ რომ თქვენ თვით რომ ლევუს პოზიცია იყო, რომ ამ აქციის მიზანი გაურკვეველი იყო თავიდანვე და ჩვენ ამიტომ არ ვიღებთ მონაწილეობას, გადასწორდა, რომ არანაირი რეალური პოლიტიკური შინაარსი ამ აქციას არ ქონდა და ფიქრობ, რომ ხაბეშუნა ჯობია იმ შეკითხვებს უპასუხოს, რომელიც მის ამომრჩეველს აქვს ნაციონალურ მოძრაობაში და არა, ასე ვთქვათ, შეფასებები აკეთოს სხვა ოპოზიციასთან დაკავშირებით. გაცრავთ, მაგრამ ახლა ლევან ხაბეიშვილი ვერასდროს ვერ დამაბულინგებს და მის ნათქვამს ბულინგად ვერ აღვიქვავ. ეს არის არასწორი ნათქვამი და ეს არის შეცდომა პოლიტიკური მისი მხრიდან. ბოდიშს ვიხდი, მაგრამ კეზერაშვილის და ვანომერაბიშვილის აქციაზე არ მივალ არასდროს. არც არასდროს ყოფილვარ და არც არასდროს არ მივალდა. ამიტომ ვარ ცუდი ოპოზიცია. პირიქით, იქით შემიძლია საყვედური უთხრა, რომ მართ პარტიაში არის გენერალური შტაბის ყოფილი მეთაური. სამარცხლავიანი გენერალი, რომელიც ახლა აქ უნდა იჯდეს. ბატონ ჭანკოტაძეს გულისხმობ. შესაბამისად, ეს არის სწორი. ის კი არა, ვინ ვანომერაბიშვილის აქციაზე ვინ დგა და ვინ არ იდგა. ხო ნახეს, რომ 100 აქციებზე ხალხი არ დადის. ხო ნახეს, რომ მათ დაძახილზე ხალხი არ გადა და ახლა ჩვენზე შემოტევა უნდა ძალიან სასწილოა ეს. ბატონ ხაბეიშვილს ურჩევ იდენტიფიცირების ნაცვლად, ვინ არის და ვინ სადგას. იზრუნოს საკუთარ პარტიაზე და მის ყველაზე დიდ ფრაქციაზე პარლამენტში, რომ თითეული მათგანი იყოს აქ სასესიო დარბაზში, როდესაც კენჭს უყრის საგამოძიებო კომისიას. აქამდე თუ არ შეიქმნა რომელიმე საგამოძიებო კომისია, ძალიან ხშირად იმის გამოხდება, რომ არ გვაქვს საკვარისი ხმები ოპოზიციას. ეს აქცია ვერ შედგა, იმიტომ რომ ის იყო შინაარსისგან დაცლილი, მას არ ყავდა ლიდერები, რომელსაც ენდობა საზოგადოება და ის იყო ისტორიის გადაწერის, ან ისტორიაზე რაიმეს გადაწერის ცდელობა, რასაც ჩვენი საზოგადოება მჯერა რომ არასოდეს არ მიიღებს. საკადრის პასუხიც ნაციონალურმა მოძრაობამ გუშინ ნახა ამ აქციასთან დაკავშირებით. მათივე მხარდამჭერებიც კი არ მოვიდნენ აქციაზე, რაც ჩემს აზრით არის სრული ჩავარდნა და ლევან ხაბეიშვილის მორიგი ფიასკო. აქციაზე ბუნებრივია, რაც წინასწარ ჩამოყალიბებული შეხედულება ჰქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით და არა მხოლოდ ხელისუფლებას ჰქონდა, მათ შორის ოპოზიციაშიც იყო ამასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები, საზოგადოებაში არსებობდა, რა თქმა უნდა, კრიტიკული შეხედულება 9 აპრილს ასეთი აქციის ანონსის გაცხადებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, რომ ეს რჩება უცვლელი, ეს იყო, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ამორალობა, რა თქმა უნდა, ის რაც გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ. ამიტომაც ალბათ თქვენ ნახეთ, რომ მათ შორის საზოგადოებაში შენარჩუნდა, ასე ვთქვათ, ეს უარყოფითი დამოკიდებულება ამ აქციის მიმართ და ეს ყველაფერი აი ეს ყველგან ჩანდა, ეს ყველაფერი აქციაზე.